უნდა ბრექსის წარმოქმნით ხომ უნდა ორიობის სიტყვით ხო რაღაც. ჩვენ ახლა გვაქვს ჩამოსული კულტურის სამინისტროს პროექტი ცოცხალი წერილები, რომელიც და ესე წერილები დადიან რეგიონებში, ჩავდივართ საქართველოს ყველა რეგიონში და ვასმოთ ჩვენ შემოქმედებას და მე ნიკოში ვარ ერთხელ ამ ყოფილი და ახლა ვარ მეორე. Да, ро гавиге сагудиоди, чемс иго ძალიან დიდი ბედნიერება. Зогадат, ყველა ადამიანს თავისი სიმართლე აქვს, ხო, მაგრამ სიმართლე არის რეალურად ერთი. შეიძლება 10 ადამიანი იყოს და ყველა თავისი სიმართლე ქონდეს, მაგრამ სიმართლე ერთია და ადამიანი საუბრობს, ალბათ ჩანს კიდევაც, იგრძნობა კიდევაც, როგორი გულით ლაპარაკობს, ანუ რა მოძრავს, რა ლაპარაკებს და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს აქ მომიწია მეორე ჩამოსვლა და კიდევ უფრო ბედნიერი ვიქნები თუ კიდევ ჩამოვა. იმიტომ რომ ვისთვისაც მე წაერ, ეგრე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში რომ ისიც საზრდობა მგონია რომ ხახს რაღაცა შენთვის ვაკეთებ ამას რაღაცა იკითხა, მაგას არ ვაკეთებ, ანუ სხვა რაღაცას ვამბობ. რაც მე მაინტერესებს, რაც შენს გულთან ახლოს არის, ხარ თქვენ, რომ ყველაზე მეტად მიბმული ვარ რაღაცნაირად აი ამ ვისაც ჩემი აზრით დღეს საქართველოში ალბათ ყველაზე მეტად უჭირს და ყველაზე მეტი თავდადება და გმირობა ჭირდება რაღაცნაირად ეს ყველაფერი გადავიტანოთ მშვიდობიანად და მომავალში ვიყოთ კარგად. მე 2008 წლის ომი რო იყო მაშინ ის პერიოდი მედგა რომ არ ხონდა ადვილი ბავშვობა. თული ბავშვობა ხომ მთელი ცხოვრება მივდიოდი იმისკენ რომ შემეკვნა ოჯახი ყოფილი ხარ უბედნიანი ყოველდღე შვილები ამ ჩემ თავარი ცხოვრების თავარი აზრი იყო ეს რომ ყოველდღე ჩემი ოჯახი ესეც მახსოვს ერთხელ ჩემმა მეგობარმა გოგონ ქეთხა შენი ოცნებაო რა არის პატარებელი ხარ მაშინ და ოჯახი რომ კონდეს მეკი ეს არის მეკი ჩემი ოცნება მეკი და როგორი ქალუბი ოცნება ქონიაო ესეთი პასუხი გამსადა რეალურად მოფიქრობ რომ ეს არის ყველაზე ვაჟკაცური ოცნება მაგაზე ვაჟკაცური ოცნება ჩემთვის არ არსებობს ეს პერიოდი იყო რომ ცოლი მომყავდა და რაღაცნაირად ჩემი შრომით რაღაც ისე მივახცე იმდენს რომ სახს ვაშენებდი და ძალიან ბედნიერი ვიყავი და ეს ომი რომ დაიწყო და რომ გამოცხადა პირველი გზნობა რაც გამიშთა იყო ძალიან დიდი პროტესტი რომ აი ღმერთო მე კიცაში ავიხედე და რანაირი ღმერთი ხარ ძლივს რაღაცნაირად მოვედი აქამდე ამ თული ყველაფრიდან გამომდინარე და რაღაც სახს ვაშენებდი ცოლი უნდა მოვიყვანო და ეხლა აბროს ომი ამეთქი და აი არანაირად დაგვიყავი პროტესტი გამიშთა ამის ძალიან დიდი, მაგრამ აი სულ მაგაზე ბრაზდები ხომ რომ ქართულებს ეძახია, ნუ აი ასე ნიძინა პატრიოტონმა, სამშობლოს სიყვარულმა ქართულებში ეს აღარდეს. რეალურად ეს ჩვენში დევს, მაგრამ ნიძინებული არის, მაგრამ დევს რეალურად, იმიტომ როგორც კი გავიგეო ერთი ბიჭი მან დაიღუპა. აი მართლა ვამბობ, ეხლა ეგაც შეიძლება არ არის სწორი, მაგრამ აღარ მახსოვს არც ჩემი შეყვარებული, აღარც ჩემი სახლი, არაფერი აღარ მახსოვს, აი თემი გამოვარდი და ესე ვიმედო რომ წამოსულიყავი და მითხა დაწონებული ვარ ეხლა მე მას რაღაც სასწაულს ყველა ესე ბევრი იყო ესე ანუ ეს ჩვენში არის მაგრამ ეს შეიძლება რაღაც წამიერი გაგუძება იყოს ჩვენში ჩვენ ეხლა მისაც ხედავთ ანუ ყოველდღიურად გადატანადი ყოველდღიური ბრძოლები ჩვენში ისეთელაი თორ აი გამოცხად გამოცხება შენი ზომა მაგრამ მე ხო დავჭი და წამოვიდი მაგრამ ჩვენ ახლა და აი ემსახურებით ამინა და აი ჩემი ძალიან დიდი სიყვარული ჩემი მეგობრების ახლეთ მინდა რომ გამოგიცხადო და ძალიან ბედნიერი ვარ თქვენთან ერთად და მადლობა ამისთვის. აი მაგ პერიოდში დაიწერა დიდი ლექსია, მაგრამ პატარა მონაკვეთს წავიკითხავ, სადაც ჩემი დამოკიდებულება ეს უნოფრო ჩანს. არ შეგვიძლია. რაც შეძლებთ ის იყო მხოლოდ რომ ჩვენ საკუთარ სამშობლოში წავაგეთ ომი. ამაში მყდარი დაღუპული ბიჭების ბრძოლა და თავგანწირვა დავაფასეთ მდუმარე დგომით მაცახლავებთ მათ შავსან დედებთან ძმებთან დებთან ცოლშვილთან მეგობრებთან რა ჩვენი ბრალი იყო რომ ასე გამოვიდა შეგვიდეთ მერჩო ქვეყნის წინაშე მოვიხადეთ პირნათლად ვალი როცა იბრძოდნენ ის ბიჭები ყდებოდნენ ჩვენკი ვის ხედით სახში და ძალიან მეური უდობდა და კითხულობდნენ პატარები რომ იწყეს დრეკალთელმა როდესაც გორგასალი შეგავთხოვოდით ყველა ისევე როგორც ერთი შიშებში ცხოვრობ. და დაგჩენია საფლავებთან ვის როგორც ზალპი. არ შეგვიძლია, რაც შეგვიძლია ის იყო მხოლოდ, რომ ცხოვრი მოკდნენ კაცებად და ჩვენ ცოცხლად დავდგეთ.